ცისანა სეფიაშვილი და მისი მეუღლე სოსო ზაქარეიშვილი ინტელექტუალური გამოცდისთვის მზად არიან. როგორ ახართ მათ? კარგად, ზევით რა ხდება? იქ, სადაც ურთიერთმდობა, სიყვარული და ჰარმონია, სუსტი რგოლი არ არსებობს. მე ჩემი თავი 12 წლის წინ ვანდე და ამიტომ ამასაც ვანდო. მაგრამ როდესაც დიდ ფულს ეთამაშები, მეტია შეცდომის დაშვების ალბათობაც. დედაჩემო. თალიკო ცომაია და გიორგი კიპაროიძე, მოსიყვარულე დედა და ბეჯითიშვილი. დედას ყოველთვის ეთახმები. მე რო გავიზდებით, მე რო კოკოჩიტებით ხმეთქორე. დასრულდება თუ არა, დედაშვილის შეთანხმებული და გონივრული თამაში დიდი მოგებით. 6, 5, 4, 3, 2, 1. ფულთან თამაშის მორიგი რაუნდი. იმედზე. ეს არის შოუ ფულთან თამაში და წარმოგიდგენთ ევროპაბეთი, ჩვენ იმედზე ვართ, მე დუტას ხიტაძე გახლავთ და ეს 100,000 ლარია. დიახ, თითოში 2,000 ლარია და ასეთი 50 ცალი მაქვს და ამის მოსაგებად ეხლა ჩვენთან სტუდიაში შემაბრძანდება ცისანა სეფიაშვილი და სოსო ზაქარეიშვილი. შევხვდეთ! როგორ ახარ, გოგო? მოგესალმებით. როგორ ახართ მათ? კარგად. ზევით რა ხდება? დაიკავეთ ადგილი. როგორ ახართ? გადასარევად. ფული შეგიძლიათ მოიგოთ, იმიტომ რომ როგორი რამე იცი, რომ მოხვედით უკვე 100,000 თქვენი გახდა. ეხლა მთავარია შევინარჩუნოთ. 8 შეკითხვა მაქვს ამისთვის. რომ ნელ-ნელა გამოგძალოთ რაღაცა თანხები, მაგრამ თქვენ უნდა შეეცადოთ რომ შევინარჩუნოთ ჩემი 100,000-ია, ჩემი 100,000 უნდა მithქოთ. რო არ ვიწვალოთ, არ ჩვენ არ გაწვალოთ, არ ჩვენ დაპირდაპირ ხო? ჯარიცი ხელფას მომწეს რაში, რომ ეხლა რომ მოვლენო ეგენიო, შეეცადეო რომ ისევ მარტივად არ გაატანო. აჰა. ხო და რა ვქრე ხა, სამსახურია, ხო იცი ხა, მოგეცენება. მესმის. კი. 8 შეკითხვა მაქვს, იმისათვის რომ ამ 8 შეკითხვას პასუხი გაცეთ ხოლმე. 2 კატეგორია გამოვა. ერთ-ერთს აირჩევთ, მერე 4 სავარაუდო პასუხი გამოვა, მერე გამოვა შეკითხვა და მერე უკვე გექნებათ 1 წუთი რომ ფული გადაანაწილოთ ბოქსზე, ან დადოთ პირდაპირ ერთ ცალზე, ერთ ბოქსზე. თუ დარწმუნებულები ვართ. თუ 100% დარწმუნებულები ხართ. რა ქვია სოსო? ხო, 100% დარწმუნებულები გავდე. ხო? მივხვდი. კითხვა იქნება? ნახოთ, არ ვიცი. მეც არ ვიცი რა იქნება, მაგრამ ერთი ბოქსი აუცილებლად თავისუფალი უნდა დარჩეს. დად ვართ? ვართ. ამ თანხას იცავს დაცვის პოლიცია სხვათა შორის და ჩვენს უსაფრთხოებაზე ზრუნავს, იმიტომ რომ მაინც ამდენი ქეში აქვს მოგეხსენება. უნება დიდია. კი ბატონო, რა იცი ვის რა გადაუტრიალდება თავში. მადლობა ბიჭებო, აქ რო ხართ? მადლობა. ესე იგი რა ხდება? ჩვენ მზად ვართ და მე მგონი დავიწყებთ ცისანასთან და სოსოსთან ერთად. თამაშობთ ფულთან. კატეგორია უნდა იყოს. ჯერ კატეგორიას ვიჩვენებთ. ჯერ ვირჩევთ კატეგორიას. ნახოთ პირველი შეკითხვის კატეგორია. ანუ კარგია, იგი კატეგორიას ვთავაზობ, იმიტომ რომ ჩვენთვის უფრო ახლობელს ირჩევ. ქართული ანდაზა ან ქართული პოეზია, რომელი? პოეზია თუ ანდაზა? პოეზია. დარწმუნებულები ხართ? შენ ალბათ ჩემთვის ამ ორ შემთხვევაში ერთი და იგივეა და ასე რომ ხო? ცისანა, ვითხარი რა. საბოლოო პასუხია ქართულ პოეზიას ვირჩევთ. აქ არ გაიგე. და ნახოთ 4 სავარაუდო პასუხი მონიტორზე. სიო, ვაზი, თუთა, წვიმა. რაღაცა თითქმის ყველაფერზე ლექსი გამახსენდა ეხლა. ნახოთ რა შეკითხვა იქნება. დაასრულეთ ფრაზა ანა კალანდაძის ცნობილი ლექსიდან ლამის სახლში შემოიჭრას. წავიდა დრო. ან არც წავიდა, რა ვიცი, გავაჩერო დრო? გააჩერე. გააჩერე დრო.
ლამის სახში შემოიკრას და ლამის აქნასო წელზე წელზეც შემოქვიოს ხელიო 100,000 თუთაზე და საბოლოო პასუხიც გვაინტერესებს მართლები ვართ? ნეტაპ. დავიქი არ დაასულა გააგრძელა მე. თან დაასულა ფრაზა და თან გააგრძელა. რა თქმა უნდა დავაბრუნოთ 100,000 გილოცავთ. ანუ ესე რომ და ეს მარტივად გადავიდეთ ადვილად არა, ეს უშლის. მაგრამ დაბრუნება მიჭირს. მოდი 10,000 მოგვიწევს მე. 10,000 ჯობია კი ესე გადავუწიოთ ნელა გადმოალაგოთ. კარგი, მოდი მეორე ეგრევე არც ვაყოვნებ. მეორე კითხვის ორი კატეგორია ეკრანზე. ყურადღება. სიყვარულის ისტორია და ლარი. რომელი გიჩვენა რომანტიკული პიროვნება შენ ხარ სიყვარულის ისტორია თუ ლარი ფინანსებში? იყოს სიყვარულის ისტორია? სიყვარულის ისტორია მე რაღაც. შენ რაღაც მოდი მაშინ ლარი იყოს. ლარი იყოს? ნუ რა ვიცი. სოსოს ვაძლევ. ლარი რა? არაფერი, კაი, იყო სიყვარულის ისტორია. არა, არ არა, ვიცი. შენ გადაწყვეტე. ვიკამათოთ, კი ბატონო. რომელი შენ გიჩვენა? პროფესიით ვინ ახარ? ეკონომისტი. ეკონომისტი გადაწყვეტილებით. და შენ? ნეტა. მე ხო, ეს შენ განათლებას თქვი, გეხება შენ სიყვარულის ისტორია ასე თუ ისე. ხო, სხვათა შორის. თეატრალური რამე რაღაც უფრო ახლოს ხარ. არ ვიცი. ნაწარმოები. იცი რა, მე ჩემი თავი 12 წლის წინ ვანდე. და ამიტომ ამასაც ვანდობ. იყოს ხო? განდეთ, ლარი? ლარი იყოს. განათლებით ეკონომისტი ირჩევს ლარს. სოსოსთვის კითხვა 4 სავარაუდო პასუხი, ცოტა მიიწიეს ესე იქით. 5 2 10 და 20. ნუ ეჭვი მაქვს რომ კოპიურებზე იქ, რაღაც კითხვა, ნახოთ აბა რა შეკითხვაა. რამდენ ლარიან კუპიურაზე არის გამოსახული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი? ნეტაპ. აბა მისაკეთი კიტარება. და სახში ხوار დაუფიქრებლად გადავიდა. ვაი, აი. არა უშავს მაგას გამოცვით. ხო, იყოს. შეგვიძლია მოვაშოროთ. ეს რკინა, ამაზე არ არის, ამაზე არ არის. როგორ არის რკინა? რკინა. ხო იყო ორლარიანი ცხოველზე. შევაჩერე დრო? სოსო დარწმუნებული ხარ? აუ, მე ეგრე მახსოვს კი. ესე შეგიძლია ჩაიყო ჯიბეში, შეგიძლია დახელო. ეგ არის ხუთლარიანი. ხო არ გადაანაწილებთ რა ვიცი. კაი, ვიმსჯელოთ კიდე? არა, იყოს ხუთიანია. მე ხუთიანი მახსოვს, გადავანაწილო, გავყო რა, იყოს ხუთიანი. შეჩერდი წამო მაშინ. აი, კარგი, 10 ლარიანზე აკაკი და მერცხალია, როგორც მგოსანი თავის ვარდებიანად და მეორე მხარეს არის დავით კაკებეძის დედა უნდა იყოს იმერეთი. ხუთიანზეა. ხუთიანზე არის ერთი მხრიდან. იაკო ის არის რა ქვია. აღარ მახსოვს ერთი მხრიდან, მაგრამ უნივერსიტეტი არის მეორე მხრიდან. ჯავახიშვილი ერთი მხრიდან და მეორე მაღაზი ისტორიაც იყო თავის დროზე, დაბეშტვის დროს. ხო? სახელებით შეეშალათ რაღაც ხუთლარიანის. ეგ იყო. ეს თავიდან? არა, ერთი 10-12 წლის. რაღაცა მოხდა და შეეშალათ სახელები. ხუთლარიანს, როგორც მე მახსოვს. და მე თავიდან დაბეჭდე? არა, გამოვიდა ხმარებაში, მაგრამ მე ამოხდა ეგრე კარგადაც არ მახსოვს. მაგრამ რაღაცა არა უშავს, ნახოთ სწორი პასუხი. ორლარიანზე მახსოვს, რომ ზაქარია ფალიაშვილი ეხატა ქაღალდის ორლარიანი. ორლარიანი ქაღალდის იმდენი ხანია არ შემხედრია რო არ მე ვინახავ. მე ლარიანს ლარიანსაც და ორლარიანს. ლარიანს კი ორლარიანი არა, ლარიანი მაგ. ერთზე ფიროსმანია, მეორეზე ზაქარია ფალიაშვილი და შესაბამისად უკან ერთზე შველი უნდა იყოს თუ არ შველი. ლარიანზე გამბავი და ორიანზე არ მახსოვს. ორიანზე ოპერა. ოპერა ხო, ფალიაშვილზე სხვა რა იქნება. ხუთლარიანზე ჯავახიშვილი და ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი რა თქმა უნდა და დავაბრუნოთ 100,000 ისევ გვაქვს.
მოგინა, კარგად აბრუნებთ. აი, კარგად დაამუღამე. ხო ხედავ? შენ არიცი წაღება რა კარგად. ო, თავარია ბოლომდე გავიდეთ. ხო, ეგ არის. კარგად მივდივართ. ორი შეკითხვა გავიარეთ, ანუ მეოთხედი თამაშის გავიარეთ 100.000 ისევ გვაქვს. ეხლა თავარია 3/4 გვაქვს წინ და ისიც გადავლახოთ და გავანახევროთ ეს ყველაფერი. მესამე შეკითხვის ორი კატეგორია. ავირჩიოთ შეკითხვა აბა კატეგორიებიდან. მეორე მსოფლიო ომი ან კუნძული? აბა? კონძულს მეორე მსოფლიო ომი ჯობია ჩემთვის. შენთვის? მაშინ მეორე მსოფლიო ომი 1941-45 წლები ჩემთვის. თან მონაწილე ვარ და. მონაწილე ხარ, ხო? ნახოთ 4 სავარაუდო პასუხი. ქერჩი იყო დაჭრილი. 41 42 43 44 1900-ებით წინ რა თქმა უნდა. მეორე მსოფლიო ომი რა ვიცი. ნახოთ აბა რა გინდათ რა რას გვეკითხებით ბატონო ჩემო. რომელ წელს დაესხა თავს იაპონია ამერიკულ საზღვაო ბაზა პერლ ჰარბორს? აბა თუ ისე არ ვიცით, კაი ფილმიც კი გააკეთეს და რა ვიცი. წავიდა დრო. 41, 42, 43, 44. 43-ია, მე ეგრე მათონღაც მახსოვს, მაგრამ მეგონი აი ბოლოსკენ იყო, ომის ბოლოსკენ იყო მახსოვს 43-ია მე. 43 სვან 44. ყველა ეხსენებ ეგრევე თუ არ გახსენდა აზრი არა, გეუბნები გავყოთ, დავდოთ როგორც გინდა, თუ გინდა გადავანაწილოთ. რომელი უფრო გონია მე 35 წამი გაქვს თამაშობაში. აი მოდი მაშინ 40.000 აქეთ დავდო 30. ეგ როგორ გავიგე? 2000-ია ესენი, ხო? მაიცა. 44-ან 43. დროზე. 20 წამი? აი 20. ესეც დადე, ესეც აქ. 10, 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1 და დრო ამოიწურა. რაღაცისკენ ახლოს იყავით. მაგრამ 42 მარა დაგვიშავა. მე რატომღაც მახსოვს რომ ბოლოს კენ იყო და მე კი დაისაჯა იაპონია მაგის გამო. და ეგ მოხდა ომის შემდეგ, დასრულების შემდეგ. ატომური დაბომბვა 46-ში და რატომღაც მახსოვს რომ პერლ-ჰარბორი 44-ში ან 43-ში დაიბომბა. თუ შევწდები და ეხა ისტორიკოსობაზე პრეტენზია არ მქონია. არა ხო? არა. ხო, არც მე სხვათა შორის. ხო და რაღაც მოკლე 42 არა? აი ვა, 42 რავი არა? არ 40-ადინა არა. არა, 42. აი ბოლოსკენ იყო რატომღაც ეგრე მახსოვს წლები მოდი გავიწვი ხო თან სადრამდენი დევს მე ავირე ისე მე ვიყარ მოყარი. ესე იგი 3 9-ჯერ 3 20 7 28 ცალია, ესე იგი გამოვიდა 28 ცალი თუ არის ეს, რამდენი 1000 გამოვიდა 2-0 გავამრავე? იმაში რამდენი 2-0 გამოვიდა 64000. 64000-ია, ხო? არა, 36000 8000 მივამატე. 44000 აქ. ხო, ესე გამოვიდა. აი 44-ზე 44000. აი რაღაც სიმბოლურია. არა და მაინც აი თეირანის ამბის მერე ხوار იყო თქო მაგას ფიქრობ 43-ში თქო გაიგე 43-ში თეირანი 42 და 41 ნამდვილად ეს პატარა შეხვედრა რომ მააწყეს ბიჭებმა ხო ეგეც მახსოვს მაგრამ აი ზუსტად ხო მაგრამ არ არის ცუდი 56 როდებს მაგრამ ხო არა პრობლემა რაღაც ახლოს ვართ პასუხებით ნახოთ სწორი პასუხი აბა რომელთ ახალს დავკარგავთ რომელიღაცას ვკარგავთ ეხლა ვარიანტი შეიძლება ორივესაც რა ვიცი ეგეც არის არის ეს არის იყოს თქო მაინც მე ხარ მოხდა თქო გაერთიანება და რა არ ვიცი ერთი ორი სამი როგორ ნერვიულობს უი დედაჩემო 44000 შეიბარეს ქვემოთ. თავიდან მართალს ვიძახდი, მაგრამ აი მე ორჭოფობა არის ეგა. ამ თამაში აი ეგა. ნუ ეს ყველა ვარიანტი მოვიდა. ის დაგვრჩა. 41-ში დაგვრჩა ეს 41-ში დაგვრჩა ეს. 43 მახსოვდა მე, მაგრამ ნუ უკაცრავად.
სწორი პასუხი ძალიან მაინტერესებს ხათაშურის. არა, უკვე რაღა დაგიმალოთ და არ ვარ დარწმუნებული ახლა პასუხში. 43-ში. საკუთარ თავში არ ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ თქვენი არ იყოს, მე არავინ მაგებინებს აქ რა შეკითხვა გამოვა. და რაღაცა არ მახსოვს. მეც 43 მახსოვს. მე ეგრე მახსოვს. ეს რატო დატოვეს? ნამდვილად არ არის. წესით ამურს დატოვებდნენ, გაიგე, რომ რამე ყოფილიყო. ხო, ეგეც არის, მაგრამ ინტრიგა რაღაც. ინტრიგა რო არის, მაგას ვიძახი და ცოტა შემაშინა ამ ინტრიგამ. კომერციული ჭრა იმედი. მას ასე სოსოსთან და ცისანასთან ერთად ვაგრძელებთ თამაშს, ფულთან თამაშს, რაც თავარია და მესამე ეტაპზე გამოვიდა ძალიან კარგი შეკითხვა, რომელ წელს დაესხა თავს იაპონია ამერიკულ საზღვაო ბაზა პერლ-ჰარბორს. 41, 42, 43, 44, 44000 ამ 44 წელს შევწირეთ და დაგვრჩა ორი ვარიანტი, 41 წელი და 43, 43-ზე დევს 56000 და პასუხი გვაინტერესებს 41 ხო არ არის შემთხვევით თუ კარგი გადაწყვეტილება მივიღეთ და 56000 შევინარჩუნეთ ნეტა. როგორ დავიჯებო? ეხლა გავარკვევ. იქნებოდის, რატო აღარ ნერვიულობ? იმიტომ რომ 41 ნამდვილად არ არის. ნამდვილად არ არის? ეგრე გახსოვს შენ? აი, ვენდოთ ხალის ინტუიციას და ნახოთ პასუხი რა იქნება. მე არ მახსოვს, მე არ მახსოვს და რაღაცა რატო დამიტოვეთ ეს? გაიხსენი რა იყო და ვითამაშებ ცოტა ხანი არ მინახავს ეს ხალხი დიდი ხანია. გაიხსენი შენ არ ახარ სწორი პასუხი არ ახარ შენ. არ ახარ შენ სწორი პასუხი. აი სწორი პასუხი ნახე 1 2 3 41 მოგაცო? ესე სწორი პასუხი ყოფილა 41 წელს დაესხა იაპონია ამერიკას და 5 წლის თავზე მერე შემდეგ დურთა და დურთა. კონსული ჯობდა აგვერჩია მე მგონი რა. 7 დეკემბერს მოხდა ასეთი რამ. კი, ეგი, მაგრამ 41 თუ იყო ნამდვილად არ მახსოვდა. ყველაფერი ამ 41 წელს დაწყებულა. მე კარგად თავარ დაყრდნობილი ბარიღამ გამოვიღებ ამერს, რომ აკარი. არა და მე ვიყავი მოსაგებად მოსული სათამაშო თავს. მოიგე, შენ მოიგე თეო კონექტი. ორი ცალი. რატო? ეს ამაგეროთ ამდენი ხანი არ ვნახე და გნახე. აქ მაინცა გნახოთ ხოლმე ხახო რაღაცა გამოჩდი. და როგორ და მოვალთ ისე და არა გავაკეთე. უშავს. დიდი მადლობა თამაშისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. აი აქეთკენ მოგზავნე. მე მშვიდობები წისარას და სოსოს სამწუხაროა რომ უფულოდ მიდიან ისინი. ხო და ეხლა აი კახა მობზანდება და ისევ შევავსეთ თაკაურობას, შემდეგი წვილი ემზადება ჩვენთან სათამაშოდ. ეხლა კარგად დამილაგე ეგენი, იმიტომ რომ ჩვენი სტუმრები არიან მინი ოჯახია მოსული დედაშვილი გიორგი კიპაროვიძე და თალიკო ცომაია. შევხვდეთ. გამარჯოს გიორგი, გამარჯობა თალიკომ. დავიკავოთ ადგილები, გავხართ ერთმანეთს. უბრალოდ დედას დამსგავსები ხარ. დიახ, როგორ ჩანს? ხო. იყავთ ახლოს. აი ეს. აბა როგორი განწყობა გაქვთ? ხო არ ღელავთ? არა. სულ არ. თალიკო როგორ გეძახიან თალიკოს? არა, ხათუნას. ხათუნას? თალიკო პასპორტით თალიკო და ისე შინაურობაში ხათუნა? ხათუნა გოგო. ეს ამხელაშვილი ყოლია. ამასობაში. რამე წლის ხარ? 18. 18. დიახ. ხო? კი. კარგი, გასაგებია. პროფესიით ვინ ხარ? ექიმი ამჟამად მუშაობ PSP ჯგუფში. აჰა. ანუ ექიმი და დახვედი მე სადღაც ჯგუფში სამუშაოდ? ფარმაცევტად მუშაობ, კი. ფარმაცევტიკაში. დიახ, ექიმი ოპერატორი. ექიმი ოპერატორი. აი ესე მოგიხდება შენ. შენ რა გინდა რომ გამოხვიდე? დიპლომატი. დიპლომატი. დიახ. გვაქვს შენთვის რაღაც საინტერესო შეკითხვა და ვნახოთ როგორ ახარ წინასწარ მომზადებული. ჯერჯერობით პირველ კურსზე ვარ. ჩვენს თამაშს წარმოადგენს აი ეს არაჩვეულებრივი კომპანია ევროპაბეთი.
ჩვენ თამაშის წესები ხო ვიცით? ადევნებს თვალყურს როგორც შევაწყე, რადგან გაგიცდათ სურვილი რომ მოსულიყავით აქ. ესე იგი კატეგორიებს ვირჩევთ, მე 4 სავარაუდო პასუხს ნახულობთ, მე შესაბამისად ვჟელობთ და ნახავთ მე რა შეკითხვა გაბოა, მე გვაქვს 1 წუთი რომ ეს თანხა დავდოთ სწორ პასუხზე. თუ არა გვაქვს სწორი პასუხი, შეგვიძლია გადავანაწილოთ თანხა და 1 ბოქსი უნდა დარჩეს აუცილებლად თავისუფალი. აი რომელი იქნება ეგ კაცმა არ იცის. ამიტომ 100.000 უკვე გააქვთ და გილოცავთ, თავარია ეს შეინარჩუნოთ ჩემი 8 შეკითხვის წყალობით. ნუ ცოტა ვიბოროტებ აქა ახლა სხვა გზა მაქვს. ამ თანხას და ჩვენს გადაცემას უზრუნველყოფს დაცვის პოლიცია. და გიორგისთან და თალიკო ხათუნასთან ერთად თამაშობთ ფულთან. აბა წარმატებებს გისურვებთ. აიხარეთ, მადლობა. კარგი იქნება რომ ესე იგი დიდი თანხით მიხვიდეთ ფინალამდე და ვნახოთ რა მოხდება ბოლოსში. იმიტომ რომ ბოლოსში 2 ბოქსი დაგვრჩება მარტო და 50-50 ახლა ყველაზე რთული მომენტი იქ არის. ვნახოთ კატეგორიები. არჩევანი თქვენზეა. Talk-show თუ შავი და თეთრი? შავი და თეთრი. შავი და თეთრი. შავი და თეთრი რატო? განსხვავებული. ნახოთ. კარგი, შავი და თეთრი. Talk-show გამორიცხეთ. ნახოთ 4 სავარაუდო პასუხი, რომელიც ახლა აი ამ მონიტორებზე გამოვა. გიორგი ყურადღებით. ხათუნაბა შეინცი. თაფლითა. მაწვნითა. საპნითა. იმე ქვიშითა. რაღაცა ისია, ნათქვამი რომ იმე მინდა და უი ხა დამეყოლებინა. ვნახოთ აბა ხა ერთი რა არის მან და აბა. დაასრულეთ ქართული ანდაზა. არ გათეთრდების ყორანი, რაც გინდა ხეხო? ქვიშთა. ვიცი. წავიდა თუ? კი, ქვიშთა. შუიც, კლient, წამოი. კლიანად. არ გათეთრდების ყორანი, რაც გინდა ხეხო? თაფლითა, მაწვნითა, საპნითა და ქვიშითა. 45 წამი დაგრჩათ. $35 შეგვიძლია გავაჩეროთ თუ გადაწყვეტილება მიღებული გაქვთ და არაფერს შეცვლით, შეგვიძლია გავაჩეროთ დრო. გავაჩეროთ? 100% თორ დაწუნებულები. შეჩერდი წამო. არ გათეთრდების ყორანი, რაც გინდა ხეხო? ქვიშითაო? მაწვნითაო არა? არა, ნამდვილად. რაც გინდა ბანო საპნითაო არა? თაფლითაო? მე მიაბიო. კარგი, ნახოთ აბა სწორია თქვენი პასუხი, რაღაცა ეჭვი გვაქვს რომ სწორი უნდა იყოს. ნახოთ. ხო თქვენს ეგეთი ეჭვი გაქვთ, ბატონო გიორგი? ასე ვფიქრობ. დაახლოებით. ხო, 100% იცოდა რა ვიცი. 100.000 კიდევ ზეცდა. დარწმუნებული რა გავნახოთ? გადავდებით. სწორი პასუხი არის რადადადადან. ეხლა სამი ცალი გაიხსნა ერთად. 1 2 და 3 100.000 თქვენია. შემინარჩუნეთ 7 შეკითხვა დაგვრჩა. დავაბრუნოთ ეხლა თანხა. ახლა როგორ ესეთი ორგანიზებულად მუშაობენ დედაშვილი რა. მომწონს ესე იგი თქვენს აქციელი. ეს თავიდან არის ძნელი, როცა ბევრია რომ გადაწიეთ დიდი დრო მიაქვს ხოლმე, მაგრამ მე ნელა არის ესე ადვილი ხოლმე. იმედია რთული დარჩება. იმედია რთულად გახვალთ ბოლომდე. კარგი, ვნახოთ მეორე კითხვის 2 კატეგორია. ავირჩიოთ შეკითხვისთვის, რომელი კატეგორიიდან გვაწყობს თუ წამოვიდეს შეკითხვა. ქართული მულტფილმებიდან გვაწყობს თუ რაც გინახავს ვეღარ ნახავიდან გვაწყობს. რაც გინახავს ვეღარ ნახავ ბჭყალებში, ანუ ეს გულისხმობს რას? რო არის ქართული ფილმი. ან ქართული მულტფილმი, რომელი გვინდა? ქართული ფილმი, რაც გინახავს ვეღარ ნახავ. რაც გინახავს ვეღარ ნახავ, დედამ მიიღო გადაწყვეტილება, გიორგი ეთანხმება? დედას ყოველთვის ეთანხმები. დედას ყოველთვის ეთანხმებით, ახალგაზრდები. რა თქმა უნდა. მე რო გავიზდებით, მე რო ყოყოჩიტებით ხოლმე თორე. რაც გინახავს ვეღარ ნახავ. და 4 სავარაუდო პასუხი მონიტორებზე. გურჯაანი, წინანდალი, ნაფარეული, მუკუზანი. დაახლოებით ხვდები რაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, ნახოთ აბა ერთი. რას თავაზობს უსტაბაში?
რომელი ღვინის დასალევად ეპატიჟება უსტავაში კნიაზ ვახტანგს დიღომსკის ფილმის ბოლოს. ისეთი ღვინო ჩაგაცეცხლო? წავიდა დრო. გურჯაანი, წინანდალი, ნაფარეული თუ მუკუზანი? მოკუზანი დავდე. ფრაზებად უნდა გახსენება, ფრაზებად. გურჯაანზე დავდე. შეგიძლია გადაანაწილოთ თანხა. უსტავაში ეპატიჟებაო, ხო? დადე მოედანა. ხო, უსტავაში ეპატიჟება. წინანდალი დავდოთ ცოტა. არა, არა, ერთზე არ უნდა დავდოთ. 17 წამი დაგვრჩა. რვა, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1, 0. დროა მოიწურა და მე შევეცდები ახლა შეგახსენოთ დიალოგი ამ ფილმიდან. Вот подскажите мне, пожалуйста, какое вино лучшее? А? Рагаца кинзмараული или какой-то мукузани? ეს რა შეუნება რაო? Не помню. ნაფარეული არა. გურჯაანი. то ვისაგო. კატო. აი თელავერები ხშირად არ ვახსენებთ ხოლმე. გურჯაანი ეთყობა. ჰა? ეთყობა გურჯაანი არ ვიცი არ მახსოვს. გურჯაანი, ეუნება. ეს სახტე. გურჯაანი. ეს ამბობს. არა? დავოდი იგეთი გვინო უნდა ჩაგაცეცხლო. ეს ეუნება კიდე თან. არა? არ გვახსოვს? აღდათა. მოდი დავითვლი სად რამდენი დავდეთ. ესე იგი, აბა? გურჯაანი. მეზობელ რაიონს 1 2 8 ცალი, ესე იგი ეს გამოვიდა 16000 გურჯაანს. მეზობელი რაიონია ჩვენთან თელავში, ესე ხმარობთ ხოლმე მაგას. არ ვახსენებთ, იმიტომ რომ ჯარიმაა ჩვენთან და. გურჯაანელებო, ხო ეგრეა? გურჯაანში ნააბაროთ არის რა. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 ცალი, ანუ 24000 ნაფარეულში და დანარჩენი მუკუზანს, ერგო წილად 60000 მუკუზანს. კარგი იქნება რომ მუკუზანი იყოს სწორი პასუხი. კარგი იქნებოდა მუკუზანი რომ ყოფილიყო სწორი პასუხიო. უფრო სწორად იქნებოდა. უფრო მართალი რომ ვიყო ახლა ამ შემთხვევაში და კარგი იქნება რომ 16000 გვაქვს. მაგრამ ეგ რა არის, რომელი ჯობიაო იქ ეკითხება და ესე უნება რომ ეს ჯობიაო არც ერთი კარგია, არც მეორე არ არის კარგიო, გურჯანიაო ყველაზე კარგიო. მეთახმები, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ღვინო მოდის მან და რაღა დაგიმალოთ. თუმცა წინანდალშიც არ არის ცუდი. ღვინო. ხო, არც ახმუზეუმია ცუდი. ნაფარეულმა ჩაილურის წყალი დალიაო, ნათქვამია. წინანდალიც კარგი გადაწყვეტილება მიგვიღია რომ გამოვრიცხეთ, ანუ თამაშში ყველა ვარიანტში ვართ, მაგრამ რამდენით? ნეტა 60.000. ნეტა რამდენით? 16000. მას 16? სწორი პასუხია? მე როგორც მახსოვს გურჯაანი არის სწორი პასუხი. რა ვიცოდი ახლა, როდესაც თუ ვიტყოდი. სწორი პასუხი გურჯაანია, მე რო ვიტყოდი ამას. მაგრამ რას იზავ, აი? რას გვიკეთებს ცხოვრება? სწორი პასუხია? გურჯაანი. გურჯაანი. კიდე კარგი რომ აქ რაღაცა ის ორი ცალი რო ეგდო საწყლად იმას გადმოვამატე მე. ხათუნა, ყოჩახ, ბრავო. დააბრუნეთ ახლა ადგილზე. კარგია, 16000 გვაქვს. არც ისე ცოტა თანხაა. აი ხა 100000-ის მერე ცოტა ისე ჟღერს, მაგრამ 16000 ცუდია? არა. მე ვიტყოდი რომ შვენიელია. ნახოთ აბა მესამე კატეგორიაზე გადავდივართ და 16000 ლარი გვაქვს, ორი გავიარეთ უკვე. ნახოთ აბა მესამე ეტაპის ორი სავარაუდო კატეგორია, რომელიდან ამოვირჩევთ ახლა კითხვას. კინო პრემია და შექსპირი. ჩემთვის ეგ ადვილი შეკითხვებია, მაგრამ რა ვიცი თქვენთვის როგორ არის? რომელი ჯობია? კინოპრემია. ალბათ კინოპრემია, ხო?
იყოს კი. თორე შექსპირი ჩემთან არის ახლოს. კინოპრემია იყოს. შეთან ნაკლებად გონია. კინოპრემია. ევროპრემია. კინოპრემია. კინოპრემია. თუმცა შექსპირი არ იქნებოდა ეხლა, მაინდა ეს ჰენრი მე-6 ხوار იქნებოდა რაღაც. ნახოთ აბა 4 სავარაუდო პასუხი. ოქროს სპილო, ოქროს დათვი, ოქროს ლომი და ოქროს ვეფხვი. აბა რაზე გვაქვს ლაბარაკი ნეტავ. კითხვა მინდა. ნეტა რა შეიძლება იყოს ეს? კითხვა. დაასახელეთ ვენეციის საერთაშორისო კინოფესტივალის მთავარი პრიზი სიჩუმე დარბაზში. ქროსლომი. ოქროსლომი. დრო მიდის? საბოლოო გადაწყვეტილებაა? ლომია? ოქროს ლომი? შევაჩერო დრო? წევაჩ. შეჩერდი წამო. ოქროს დათვი? სადაურია ხო რა? არ მახსოვს სადაურია. ოქროს ვეფხვიც არ არის. სპილო მით უმეტეს. ასე მახსოვს. ქროსლომი. ოქროს ლომი. ნახოთ სწორი პასუხი რომელია. ბრავო ხათუნას. ოქროს ლომი რა თქმა უნდა ვენეციის ამარი პრიზი. შენურად აი კარგი იყო. მე ვფიქრობ რისკი ფასობს საერთოდ. ესეთ თამაშებში მით უმეტეს მეოთხე კითხვის ჯერია. ნახოთ ორი სავარაუდო კატეგორია. კინოეპოსი, რეჟისორები. რაღაცა კინოზე გიმართლებთო და აჰა. რეჟისორები გააჩნია რისა? რისა? კატერისა. არა, კინოეპოსი. კინოეპოსი. კინოეპოსი? დარწმუნებული ხარ? ნახოთ. ნახოთ კინოეპოსი. როგორც თქვით გვიმართლებს. ო. 4 სავარაუდო პასუხი მონიტორებზე. ჯეიმს კამერონი, ჯორჯ ლუკასი, რიდლი სკოტი, სტენლი კუბრიკი. 4-ვე საკმაოდ ცნობილი კინო რეჟისორია. რეჟისორებშიაც იგივე შეკითხვა ამოვიდა და ეჭვმა. ნუ რაღაცა მსგავსი მაინც, მაგრამ თეატრალური შეიძლება ყოფილიყო. ნახოთ შეკითხვა. ვინ არის რეჟისორი კინოეპოსისა ვარსკვლავური ომები? ლუკასი. ნახე ხათუნა როგორ წავიდა და მთელი ფული დადო ჯორჯ ლუკასზე. რა ვქნა ეხლა? გავაჩერო დრო? მოი გადავდოს ხოლმე. 1-2 საათი გადავამიწელოთ. თუ შევაჩერო დრო თუ ჯერ ვჭობთ? გავჭობთ. კარგი, მაშინ 40 წამი გაქვთ წინ. კამერონი არც თუ არ ენჩი. კუბრიკი მაშინ და კაი კუბრიკზე გადმიტანებთ. 1 იყოს 2 წელი იყოს ეს. ხან ისე კარგი. ლუკასია, ლავარენჩი ლუკასი. ისე მახსოვს. 20 წამი გაქვთ დრო. შეიძლება შეცვალოთ გადაწყვეტილება, რა ვიცი. მოდი გადავიდეთ, თუ იქნება იქნება. და ვიდი. აი ეს. 7, 6, 5, 4, 3, 2, 1 დრო ამოიწურა. ხოჭ. აშიც კი დაიმსახურე. მადლობა. სწორი პასუხი, სტენლი კუბრიკი. ვარსკვლავურ ომებთან როგორი ახლოს არის. ჯორჯ ლუკასი გას. და ეს კამერონი არა? ამერზან. რაღაცა ეს ისინი მოწონს ამ კამერონს რაღაცა. მოგონილი ვიღაცეები. მე ხა ტიტანიკზე ვერ ვიტყვი ვერა. ეს რიდლი სკოტი ამოვაგდეთ საერთოდ. სტენლი კუბრიკზე რატო გადმოდე ყოველი შემთხვევისთვის ეგ ორი ცალი და რატო დააბრუნე უკან ეგ მითხარი და აი ინტუიცია რაღაც მითხაროთ უნდა ყოფილიყო, მაგრამ კუბრიკი რატო? სტენლი კუბრიკი მაინდა-მაინც რატო? ცოტა უცხო იყო.
არ ვიცი. მექანიკური პორტოხალი რაღაცები მაინც ახლოს არის. პასპორტობებთან. ეგ არ არის კუბრიკი არ არის მექანიკური პორტოხალი რაღაცები. აიმე. ხა გადავარჩინდა. სწორი პასუხი ვნახოთ. ეს ავატარის რეჟისორი გამოვრიცხეთ. პასპორტი კავშირი აქვს. გამოვრიცხეთ კარგად. რიდლი სკოტი და ორი მაინც დაგვეტოვებინა. კითხა. სტენლი კუბრიკი გამოვრიცხეთ ესე იგი. ჯორჯ ლუკასი რატო აირჩია? პირდაპირ მითხარი. ასე მახსოვს. ჯორჯ ლუკასი? მახსოვს რა. ჩავარდი რა. შევწდით. კარგი, ნახოთ. ჩავარდება და საბოლოოდ ნახოთ სწორი პასუხი. ტანჯვა წამების შემდეგ 16. დავისახურეთ მე მგონი სწორი პასუხის ცოდნა. რაღა ბევრი ვიწვალოთ. რა თქმა უნდა. 1 2 3 დავხუჭა მე ვაი. კაი 2000 არ დავკარგეთ. 2 არა 4 4 კაცო. დაბრუნეთ ახლა უკან. ეხლა რა ხდება ჩვენთან? მეხუთე ეტაპზე გადავდივართ და ერთი მონიტორი გამოეთიშება თამაშს და უკვე 3 ცალით ვაგზელებთ, ანუ 3 სავარაუდო პასუხი გვექნება. და კარგია, თანხა ნახე, ჯერ ისევ ისე გვაქვს, როგორც ბოლოს დაგვჭა. 16000. მაშ 16. 16. ზად ვართ? ზად ვარ. კატეგორიები ეკრანზე. რომანი, ფსევდონიმები. რომანი შეიძლება. კინოებში ისე გიმართლებს, რომანებშიც გაგიმართლებს, აბა მიდი. რომანი. ერთ რომანში რო გაგიმართლა, ფაქტის სახელზეა. აბა ვნახოთ, რომანი და 3 სავარაუდო პასუხი მონიტორებზე. ეს კითხული. გიორგი წერეთელი, ანტონ ფურცელაძე, ნიკოლო მოური. კითხვა. ნახოთ აბა შეკითხვა. ქართველებში რომელი ქართველი მწერლის რომანის მიხედვით გადაიღეს ამავე სახელწოდების ფილმი მაციხვიტია? ნიკოლო მორის. გიორგი წერეთელი, ანტონ ფურცელაძე თუ ნიკოლო მოური? ორზე გადავანაწილოთ მაშინ. მაციხვიტია. რომ მიდის 50 წამი გვაქვს? არა. 2 კიდე. მე ის დარჩება. ნახოთ. 12. დრო გაქვს, ნახევარი წუთი გაქვს კიდე. ვიფიქრებთ. ყოველ გადმოვა. მაციხვიტია. ვისაი? დაწერა ვიღაცამ კაცმა და იმავე სახელწოდებით გადაიღეს მერე. იყო რაიმე რაც. დრო აღარ ვიგენ. მეგარი? კი. ნიკოლო მოური გამოვრიცხეთ? რა თქმა უნდა. რაღა დარჩა? 5 წამია. 4, 3, 2, 1 და დრო ამოიწურა. ესე იგი 6 შეკვრა გიორგი წერეთელიო. ანტონ ფურცელაძეს 2 შეკვრა. ანუ 4000 აქეთ, 12000 აქეთ. ნიკოლო მოურს არც ერთი. არც ერთი. ნახოთ პასუხი. იმედია, პირდაპირ გამოიცხება ნიკოლო მოური. იმედია. გიორგი წერეთლის მაცხვიტია. არ გამიგია ეგეთი რამე, რაღა დაგიმალოთ. ნიკოლო მოური. გადარჩეს მაინც ეს 4000. ანტონ ფურცელაძის მაცხვიტია? არა. ნიკოლო მაურის. ნიკოლო მოურის მაცხვიტია? არა, ყურში როგორ ჟღერს თქო რა, უბრალოდ ისე ვიხსენებ, შეიძლება არ მახსოვდეს, მაგრამ უცბად ხო შეიძლება სადღაც, აი, ფრაზა, აი, ანტონ ფურცელაძის მაცხვიტია. კარგად ჟღერს? და ნიკოლო მოურის მაცხვიტია? მაცხვიტია. რაღაცა თითქოს ნაცნობია, ვარა? თითქოს ნაცნობია ეს. კომერციული ჭრა იმედზე.
მაშ ასე ვაგზელებთ გიორგისთან და ხათუნა იგივე თალიკოსთან ერთად თამაშს მეხუთე კატეგორიაზე ვართ ხო? თუ არ ვცდები ხო პირველი სამეულია ეხლა რომ გამოვიდა ესე იგი შეკითხვა ჟღერს და 100 4000 ლარი გვაქვს დარჩენილი იმიტომ რომ 12000 უკვე ჩაიყარა ქვემოთ რომელი ქართული წერილის რომანის მიხედვით გადაიღეს ამავე სახელწოდების ფილმი მაციფრიტია გიორგი წერეთელმა 12000 დაგვა კარგინა ანტონ ფურცელაძე თუ ნიკოლო მოურს არც ერთი არა აქვს აგერ თანხამი არაფერი არ დეს მის ბოქსზე ანტონ ფურცელაძეს 4000 აქვს და სწორი პასუხი გვაინტერესებს ესეც და მე ეს 4000 გავიტანე გზავრაო ესეც და 4000 გავიტანეთ აი ესეც და მე გავიტანოთ ხო მე კარგი გადაწყვეტილებაა ეგ ესეთიც გავიდეთ და მე უკვე მე-6-დან მიყვება და მიყვება. ბრავო! გავიტანეთ ეს ვინ გადაწყვიტა რომ აქეთკენ გადმოედო 2 ცალი? ყოველი შემთხვევაში გადმოაგდე, ხო? კარგია, 4000 შეუნარჩუნე, ესე იგი, ოჯახს. აქამდე დედა მიდიოდა კარგად, ეხლა შენ დაიწყე და ვნახოთ, აბა 5 შეკითხვაა 4000 ლარია და წინ 3 შეკითხვა გადარჩა, ნახე, ესე უკვე კარგად ჭრეს, ნახე, კარგად ჩანს ვიზუალურად. მე-6 ეტაპი, 2 კატეგორია ეკრანზე. წავიდა. გიორგი მზად არის? ხო მზად ახლა? შენ ირჩევ. წავიდა აბა. დედაქალაქები თუ საკრავები? უკრავ რამეზე? არა. დედა უკრავს რამეზე? არა, მე უკრავ, მაშინ დედაქალაქები. დედაქალაქებს იცნო გეოგრაფიაში როგორ ახლა? არა მიშავს. ისე რა. დიპლომატო მარგინა შენ? კი. მე დედაქალაქები აირჩიე ხა, თორე არ ვიცი რას გიზა. დედაქალაქებს ირჩევ. ხო, დედაქალაქები, წავიდა, აბა ვნახოთ ახლა, როგორ ერკვევი. დუბროვნიკი, სარაევო, ზაგრები. მოსკოვაჩნი. ზაგრები ოღონდ გარუჯვები არა, ხო იცი? ნახოთ აბა შეკითხვა რა გვინდა. დაასახელეთ ხორვატიის დედაქალაქი. სიჩუმე დარბაზში? დრო წავიდა. ხორვატია. რატო სარაევო? სარაევოს ფიქრობ რა არის? დადი სარაევოს. ჰა? ერთ დავზე მაშინ სარაევოს. ზაგრები. ხორვატია. 40 წამი? და ერთი იმაზე ერთი. არა, ზაგრებს. აი დადი თითო. მინდა. მე სარაევო არ მახსოვს. მეც არა. ზაგრები. სარაევო მგონი. მე ზაგრები. ზაგრები უფრო რას ლაპარაკობს მან? სარაევო მგონია მე და მე ზაგრები. ზაგრები დედაჩი. გავანაწილებ კიდევ. 10 წამი დარჩა. შევწყვიტოთ. იყოს იყოს ბარიშვი. რაღაც შევწყვიტოთ, ბარეგა 5, 4, 3, 2, 1 და დრო ამოიწურა. გადაწყვეტილება ასეთი გვაქვს. დუბროვნიკი გამოვრიცხეთ საერთოდ და სარაევოსაც და ზაგრებსაც 2000 ვარგუნეთ. რა ვქნათ? რა გავაკეთეთ? გიორგი, ეს შენი გადაწყვეტილებაა თუ დედას? ნაწილობრივ ორივე სარაევო ჩემი იყო და ზაგრები დედა ჩემის. ახლა აბა ვნახოთ ვისი აჯობებს. მესამე ჩემი იყოს დუბროვნიკი მაშინ. კარგით. აბა ვისი აჯობებს? 3 ვართ და 3 სავარაუდო პასუხი გვაქვს. თუ მე მოვიგე, ჩვენ მივდივართ. ცუდად არის საქმე. ჩვენ მივდივართ. გაორია მე წავაგო ეხლა. გამიხარდება. ხო გაგიხარდებათ მე რო წავაგო. მე გამიხარდება თქვენგან ერთ-ერთმა რო წააგოს. ეს ყველა ვარიანტი ეგრე გამოვა. მე რომ მოვიგო. ჩვენ წავალთ. ხო, კარგი იქნება რომ ერთ-ერთმა წააგოს. ანუ ვიგებთ მაინც. დამძაფრა ამას. 1 2 3 დედა მოიგო. ხათუნამ თავისკენ გადაიტანა ესე იგი თამაში და მე და შენ გამოვეთიშეთ ამ თამაშს. დააბრუნე შენი 2000. ხათუნა, ოჩა.
ყურადღება მონიტორზე 2 კითხვა დარჩენილი და 2000. ნახოთ აბა მე-7 შეკითხვას როგორ გაართმევთ თავს. მოვემზადეთ და წამოვიდა 2 კატეგორია. ალკოჰოლი, რელიგია. ექიმო. რელიგია. რელიგია? ალკოჰოლს რატო არიცი? არიცი? სასმელები? არა, არსა? შენ არსა ხო? ჯერ პატარა ხარ. არა, პატარა არ ვარ, მაგრამ ძარსოს. აი ეს. შეხლა რო ვიტყავი 8 ლიტრას ავსავდი უკვე კაც. შევეჯიბოთ. რელიგია? რელიგია. რელიგია. რელიგია? კი. რელიგია? რომელი გააჩნია? გააჩნია. ნახოთ აბა სამი სავარაუდო პასუხი. მედინა, მექა, ბაღდადი. მე და არაბებზე იყოს. არა. ალკოჰოლი არ აჯობს და. ერთ-ერთი ვარიანტი. ნახოთ აბა შეკითხვა. აიც. სად მდებარეობს ისლამის ფუძემდებლის მუჰამედის საფლავი? მექიდან მედინაში ჰიჯრის დროს გადავიდნენ, კაი 622 წელს, მაგრამ სად არის დასაფლავებული ეგ არ ვიცი. ეხლა მოდი, ვიფიქრე. დრო მიდის, იმჟელეთ, გაიხსენეთ, ყურადღებით იყავით. მექაში გადავიდა, მაგრამ მე უკან რო დაბრუნდა მე რა. მედინაში, მექიდან გადავიდა, მექაში მე უკან დაბრუნდა. ხოდა მეკა. დავდოთ? დავდოთ. მიდი შენ დადა. კარგი. არა, ბაღდადის გონია. ახლა 4000 მაინც გქონდეს გავანაწილებლით. სად არის? რაც არის ეგ. რაც არის ეგ არის? კი. შევწყვდოთ. დავით, გააქვთ კიდე 23 გაქვთ რო, რა ვიცი. აღარ მინდა. იმჟელეთ. აღარ მინდა. სად შეიძლება რომ იყოს საფლავი? ბაღდადში ნახოთ არის. ბაღდადი 10 წელი. რა? 8 ამ მედინა. 7 ორი ვარიანტი. 6 ამ მედინა. 5 4 3 2 1 და დრო ამოიწურა. იყო რაც არის ეგ არისო და რა ვიცი, აჰა, რაც არის ეგ. 32 წელს მოკვდა და სად დამარხეს ნაღდათ არ ვიცი. ნახოთ. ილუცა. წავედი. გასაგები. მომილოცას კარგად თამაში. იცასი. სწორი პასუხია. აი, მაინც ყოველი შემთხვევაში თავი დავიზღვი, ბოლომდე აქ არ დავდე, რომ პირდაპირ არ მეკარნა, მაგრამ მაინც ჩავადნილი. კარგად იყავი, რაღაცებს ამბობდი სწორად. ახლა ეს შენ პირადი ინტერნეტის აჯიბიც ატარებდა, ყველაზე მობილური ინტერნეტი ჯეოსელისგან, ჯეოკონექტი, დედასაც. მადლობა. მოიწი აქეთ კერან, დამიდექით გვერდში. ესენი არიან ხათუნა და გიორგი დედაშვილი, რომლებმაც შესანიშნავი თამაში გვაჩვენეს, ძალიან საინტერესო რაღაცები ქონდა შენ. კარგად უდაფიქრებული ყავი გადადებდი იქით, მაგრამ რაღაცას დაგეზარა, მაგრამ არა უშო. გემშვიდობებით დროებით ამ ეტაპზე ჩვენი თამაში ამოიწურა. იმედზე შევხვდებით ერთმანეთს შოუში ფულთან თამაში. დროებით.
ფულთან თამაშში ამჯერად თანამედროვე ქართული კალათბურთის ორი გამორჩეული ვარსკვლავი ერთვება. ტუგუსთან და ბოისასთან ერთად თამაშობ. აქ ფიზიკურ სიმაღლეს არ აქვს მნიშვნელობა. აქ უნდა ჩაარიდე ფარცეთი. აქ უნდა გამაზოთ ყველა. აქ თავარია ინტუიცია და ინტელექტი. და იგივე ბიჭო თოლის შეკითხვა. როგორ დასრულდება ფულთან თამაშის გადამწყვეტი ორთაბრძოლა? შენ დადე და მე ეს გადადებ საგნემით. გახდება თუ არა ანატოლი ბოისა და კოტე ტუღუში ფულთან თამაშის მეორე სეზონის პირველი გამარჯვებული წყვილი. ნახეთ შაბათს ფულთან თამაში იმედზე.